მოგესალმებით, ეთერშია ტოკ-შოუ დიალოგი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ახალციხის ციხეზე მიმდინარე ინფორმაცია, თითქოს და ციხეზე იმართებოდა რუსული თამაშები, ფორტ ბოიარდის ანალოგის მსგავსი. ხოლო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ახალციხის ციხის დირექტორი ბატონი გიორგი ნათენაძე. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ საზოგადოებას, კი ვთქვით ჩვენ უკვე ამის შესახებ, რომ მსგავსი ვთქვათ რუსული თამაშები ციხეზე არ გაიმართება, მაგრამ აი რა იყო საფუძველი ამ ყველაფრის და რეალურად ის ანონსი, რომ თითქოს და 7 აგვისტოს უნდა მოხდეს ციხეზე ამ თამაშების გამართვა, რას ემსახურებოდა, როგორ გონიათ? პირველ რიგში თარიღი საერთოდ არ იყო შეთანხმებული, როდის უნდა დაწყებული იყო ეს თამაშები. ჯერ მოლაპარაკების პროცესი იყო მხოლოდ ახლოთ ამ ხალხთან. ერთი ის ვიცი, რომ ეს იყო ახლადარეგისტრირებული კომპანია და ძირითადი მიზანი მათი იყო, როგორც პირველი შეხვედრისას თებერვალში ჩვენ შევხვდით ერთმანეთს და მან გამოთქვა ინტერესი ფორტ ბოიარდის მსგავსი თამაშის ჩატარების ახალციხის ციხეზე. ეს იყო, რომ უნდა ჩამოეყვანა ჯგუფები და კორპორატული ჯგუფები უკრაინიდან, ბელარუსიიდან, ყაზახეთიდან და ასევე ისრაელიდან. ძირითადად რუსულენოვანი მოსაუბრე ჯგუფები. ის ადამიანი 8 წელია საქართველოში ცხოვრობს და ოჯახი აქ ყავს და თვითონ თბილისში აწარმოებდა მოლაპარაკებას ქართულ ორგანიზაციებთან, ასევე რომ ქართული ორგანიზაციები ჩამოეყვანა და მათ შეეთავაზებინათ კორპორატიული შეთავაზებები გაეკეთებინა მათთვის. და მე დამატებით შევთავაზე, ჩვენ თუ შეთანხმებას მივაღწევთ და ბოლოში გავალთ და ხელშეკრულებას გავაფორმებთ, გავაკეთოთ აუცილებლად ყველაფერი პირველ რიგში ქართულ ენაზე. გავაკეთოთ ექსკლუზიური პაკეტები ახალციხის ციხეში შემოსული ტურისტებისთვის, რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა. ჩავწეროთ პირველი ვიდეო კლიპი, სადაც ქართველი ცნობილი სახეები მიიღებდნენ მონაწილეობას და ამას დავამონტაჟებდით და გავაპიარებდით სოციალურ ქსელებში, Facebook-ს და ასე შემდეგ ყველგან. თვითონ ეძებდა ტელევიზიას უკვე, სადაც ეს ქართულ ტელევიზიას, სადაც ეს გადაცემი მუდმივად იტრიალებდა და ამას ეკნებოდა მუდმივი ხასიათი წლის განმავლობაში. ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ქართველეს, ნებისმიერ ურცხოველს აქ შემოსულ შეეძლო მოსულიყო და მიიღო მონაწილეობა ამ თამაშში. შეთანხმება, როგორც გითხარით, არ იყო მიღწეული. თვითონ არასდროს დაგეგმა ამ ადამიანმა პიარი და რადგან თვითონ რუსულად საუბრობს, რუსულად გააკეთა Instagram გვერდი, რომელიც მეც მოგვიანებით გავიგე მერე და თავისვე ჩატარებული ძველი თამაშები 2018 წელში როდესაც ჩაატარა, იქიდან ამოიღო ვიდეო კადრები და დაადო ამ Instagram გვერდზე, რომ იწყებს თამაშს და ამონტაჟა პატარა კლიპი, ასე თქვათ, რომელიც გაავრცელა სოციალურ ქსელებში და ყველაზე ცუდი ალბათ ის იყო, რომ 7 აგვისტო დაასახელა ჩატარების თარიღად, რომელსაც კიდევ ერთხელ შეთანხმებული არ იყო და ელემენტარულად ხელშეკრულება არ არსებობდა და ჩვენგან მზაობა არ იყო და ინფორმაცია საერთოდ არ ქონდა ამაზე, რომ ამას აანონსებდა. უბრალოდ მან მოსინჯა აუდიტორია, რამდენად ძათ იყო ქართული აუდიტორია ან ნებისმიერი, ვინც ამ Instagram გვერდს მისდევდა, რომ დაინტერესებული იყო ფასები ეკითხათ და ასე შემდეგ და რომ ალბათ თვითონ აკატარებდა გარკვეულ კვლევას. აი, როდის დაიწყო თქვენი კომუნიკაცია პირველად? თვითონ დაგიკავშირდათ თუ არა და აი როგორ მიხვედით, ვთქვათ, აი იქამდე, რომ შესაძლებელი იყო თანამშრომლობა გაგრძელებულიყო და თან ამ ფორმით? პირველად თებერვალში მოდი, უბრალოდ აღარ მახსოვს, ალბათ 10 თებერვალს. შემდეგ ომი დაიწყო და უკრაინაში მიმდინარე მოვლენები ვიცით 21-დან ალბათ. ამის მერე სადღაც 2 თვე აღარ ჩანდა, იმიტომ რომ არავის აღარ ეცალა თამაშებისთვის. ჩვენც ყველა ღონისძიება გავაუქმეთ ახალციხის ციხეზე და თვითონაც ადამიანი აღარ ჩანდა. ანუ ეს ომი რო გაგრძელდა საკმაოდ დიდხანს, ამის მერე კიდე ჩამოგვაკითხა და ახლობით ალბათ 1 თვის წინ, რომ გითხრა, რომ აპირებდა გაგრძელებას და თავის დანადგარებს მოიტანდა, რომელიც უკვე აწყობილი ჰქონდა ნაწილი და ოთახში დაადგავდა და ნახავდა რამდენად მუშაობს. და ეს მუშაობის პროცესი უბრალოდ გადაიღო ტელეფონით, რომელიც მოხდა ასევე მის Instagram გვერდზე, სადაც ჩემ თანამშრომლებს მიეხმარენ, რომ უბრალოდ ენახა და დაეტესტათ ეს დანადგარები რამდენად მუშაობდა და ამის მერე წავიდა და აღარ ჩამოსულა ფაქტიურად. რა და მე ნახეთ ეს ამბები რაც ატყდა Instagram-ზე დადებული სამწუხაროდ ვიდეოები და რუსულენოვანი მიმართვები. მას რუსული ჯგუფები ყავდა როგორც მახსოვს 2018-ში და ის ვიდეოები ამოიღო, სადაც რუსული ესე ჯგუფები თამაშობდნენ და
ის ნაწილი დადო. აი, როგორ გონიათ, განახლება აქვს ორგანიზაციაზე გაკეთებული წელს თებერვლის თვეში. ამანაც გააჩინა გარკვეული ეჭვი, 9-17 აგვისტომაც თარიღმაც გააჩინა გარკვეული ეჭვი და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც დოზით სამართლიანი პროტესტიც გამოიწვია ხო საზოგადოებაში. ალბათ ჩემშვიც გამოიწვია იგივე პროტესტი, მე ვარ ყოფილიყავი ციხის დირექტორი და გარენდან გამოგო ეს ყველაფერო, ვიღაცა 7-8 აგვისტოს რაღაცას გეგმავს და რუსები შემოვიდნენ. Და რუსული თამაშია და ოკუპანტები თამაშობენ. Ну, როგორც იყო გაჟღერებული, რა თქმა უნდა, ხო? Ну, არც რუსული თამაშია, ქართული კომპანია, დამფუძნებელი რუსეთთან არის, მაგრამ 9 წელი საქართველოს ცხოვრობს ეს ადამიანი და ყველაფერს როგორც წინასწარ მოვილაპარაკეთ, ქართულად აკეთებ და ქართული კომპანიით. ქართულები ყავს ძალიან დაქირებული. ქართული იურიდიული კომპანია ემსახურება მას. შესაბამისად, ჩვენ ვერც ვიფიქრებდით, რომ რაც რიმე რუსული ჯგუფი ჩამოვიდა და აქ სპეციალურად რუსეთიდან. ჩვენ გათვლა ჰქონდა ძირითადად იმ ტურისტებზე, რომლებიც საქართველოში არიან და რა თქმა უნდა, აქ არის ძალიან ბევრი რუსულენოვანი ტურისტი, იგივე უკრაინიდან, იგივე რუსეთიდან, იგივე ბელარუსიდან, იგივე ყაზახეთიდან. ჩვენი სტატისტიკაც მაგას აჩვენებს, რომ ძირითადად რუსულენოვანი ტურისტი შემოდის საქართველოში და ასევე ახალციხის ციხეზეც. და რა თქმა უნდა, მას რუსულადაც ეკნებოდა ალბათ გარკვეული კლიპები ჩაწერი. ჩაწერილი და გამზადებული, მაგრამ თავი გადაცემა რომ ყოფილიყო ქართულის მიერ წაყვანილი, უნდა გვენახა ცნობილი წამყვანი ვინმე, ცნობილ ხალხს უნდა მიიღო მონაწილეობა. თავი იდეა ეს იყო. და შემდეგ ჩვენ შეუწყობდით ხელს, რომ გამეთარებულიყო ეს, რომ ციხისთვისაც შემოსავლიანი ყოფილიყო და მისთვისაც. ჩვენ დაუკავშირდით, სადაც აღნიშნა თავად ისაუბრა, რომ 9 წელია საქართველოში ცხოვრობს, რომ მისი შვილი საქართველოში დაიბადა და ერთადერთი ადამიანია მის კომპანიაში, ვინც რუსულენოვანია და რუსულად საუბრობს. და ასევე აქცენტირებულად თქვა, რომ აი ამით რაღაცა დიდ თანხას დაკარგავს, მხოლოდ თანხის გამო ხდებოდა ეს და თქვა, სხვა მიზნები მას არ ქონია და ასევე აღნიშნა, რომ ნუ მაინც გეგმავს. აი თუ ქონდათ მას შემდეგ თქვა თქვენ შეხვედრა, რაღაცა ტიპის ურთიერთობა, თქვა აი რა როგორ განვითარდა ეს მოვლენები და რა შეიძლება ველოდოთ? Ну, ამ ადამიანთან რა თქმა უნდა, ეხლა უკვე ძნელია გაგზავნოს ურთიერთობა, მით უმეტეს ის, რასაც მეც არ ველოდებოდი, ის დავინახე, ის დაგამგვრეზე რუსულად დადებული ვიდეოები, განცხადებები რუსულად პასუხობს და ფაქტურად ის, რაზეც ჩვენ წინასწარ მოვილაპარაკეთ, რომ ქართული უნდა ყოფილიყო ყველაფერი, თავიდანვე შეცნობი დაიწყო, რამაც გამოიწვია ეს დაძაბულობა და ეს ცუდი პიარი ამ პორტ რაბატის. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი შემოსავლიანი იქნებოდა ჩვენთვისაც და კომპანიისთვისაც, იმიტომ რომ საკმაოდ სარფიანი გარიგებაზე ჰქონდა საუბარი. სხვა კომპანიაც იყო ასე ვთქვათ დაინტერესებული. უბრალოდ ახალ გაგრძელება საუბარი, რადგან უთხართ, ერთი კომპანია უკვე ჩამოსულია და კი ბატონო, თქვენც მომზადეთ და შემოგთავაზეთ პირობები, აღარ გამოჩენენ. შეიძლება ჩავატაროთ ბაზის მოკლევა და თუ იმე გამოჩნდება საინტერესო კომპანია, გამოცდილი და ასე ვთქვათ მორგებული ჩვენს ინტერესებზე, რა თქმა უნდა, გავაგზავნოთ ამ პროექტს. იმიტომ რომ ჩვენ ვართ იმ ხელა რესურსი არ აქვს, ჯერ ჩვენ დამოუკიდებლად ჩავატაროთ მსგავსი ღონისძიებები და ამიტომ ჯობი აუთსორსინგზე გაცემა, რომელსაც გაისათ დავიწყებთ ნელინა და ბევრი საინტერესო მარკეტინგული თემა იქნება აუთსორსინგზე გატანილი. რაც ფიქრობ, კარგი იქნება, იმიტომ რომ ნელა შევამცირებთ ჩვენ სუბსიდირების თანხას და პირიქით მოგებას დაუტოვებთ რეგიონს და ახალციხეს. აი მქვევრი ივენთის თემა რომ ამოვწოროთ, გაჩნდა მაშინვე რაღაცა Facebook გვერდი, რაღაცა არარაბათის თამაშებს და რაღაცა 7 აგვისტოს 2 საათზე მოკლედ დაორგანიზდეთ და ჩავიდეთ და მოკლედ აქცია გავმართოთ. აი თუ დაგიკავშირდათ ეს ხალხი თქვენ, თუ გქონდათ რაიმე სახის კომუნიკაცია, როგორ გონიათ, აპირებს თუ არა გამართვას ის, იმიტომ რომ ჯერ კიდე აქტიურია Facebook გვერდზე, ესა Facebook-ში ეს გვერდი. Ну, არ ვიცი, თავისიანთი თამენტი ნებაა თუ ჩაატარებენ აქციას, ვერ ამ დაუშვის ხამად. პირველში აქცია არ ტარდება და აქცია უბრალოდ მსგავსი გადაცემა, როგორც გითხარით, 7 აგვისტოს არ იგეგმებოდა საერთოდ. ჩემთვისაც მოულოდნელი იყო, რომ 7 აგვისტო გავრცელდა საერთოდ მსგავსი თემა და რომც ეთქვა წინასწარ, რომ 7-ში ვაპირებ ჩატარებას, ჩვენ ვეტყოდით უარს, იმიტომ რომ არა ვართ ამისთვის საათ და არ ქონდა ხელშეკრულება და პირობები გაწერილი იურიდიულად. და ვერ გავაკეთებინებით ელემენტარულად. არაფერი რო თქვა თარიღზე? არაფერი რო თქვა თარიღზე ხო, იმიტომ რომ თარიღი არაფერ შუაში იყო, მინდა როგორც გითხარით, ეს არანაირი რუსული კომპანია არ არის. უბრალოდ ცუდა დაემთხვა ეს თარიღი და ცუდა დაემთხვა იმ ადამიანის რუსულენოვანი ასე ვთქვათ რეკლამირება თამენტ სოციალურ ქსელებში.
მან უკვე დაარღვია პირება შეიძლება ითქვას, ის თავარი პირობა რომ ყველაფერი უნდა ყოფილიყო ქართული. შესაბამისად ხო, რა თქმა უნდა, ურთიერთობა აღარ მაგპირობებით მაგ ადამიანთან ვიღარ გაგზედება ურთიერთობა და ხო გითხარით, არიან სხვა იმედ კომპანიები, მოვიცით აუცილებლად და შესაბამისად შეიძლება საუკეთესო კომპანია გამოვალინოთ და მათთან ვითამაშოთ. აი, უშუალოდ ციხეზე რომ გადავიდეთ, რა ხდება ახალციხის ციხეზე დღეს, რა მდგომარეობაა ტურისტული ნაკადის შემოდინების თვალსაზრისით და როგორია თქვენი გეგმები? ტურისტების რაოდენობა, რა თქმა უნდა, ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილია. Ну, шашан და შანარტი წინა წლებს ვერ შევადარებთ, იმიტომ რომ ბევრად გაიზარდა. მით უმეტეს შაშან შარწინ გარკვეული პერიოდები უფასო იყო საერთოდ შემოსვლა ციხეზე. წელს შეიძლება იყოს 2009 წლის მონაცემებს თუ შევადარებთ, კი არის ორჯერ ნაკლები, მაგრამ ჩვენ ახალი ცვლილებები რაც შევიტანეთ ფასებში, ბილეთების ფასებში, ნახო ვიზიტორებისთვის, რომელიც უცხოელებზე განსაზღვრულ სხვა ფასი და საქართველოში მცხოვრებ დროებით მუდმივ პირებს და ასევე საქართველოს მოქალაქეებზე სხვა ფასი. ამან საკმაოდ დიდი შემოსავლები მისცა ციხეს, როგორც ასევე გავზარდეთ გიდის მომსახურების თანხა. შესაბამისად, ჩვენ დავეწით 2009 წლის ნიშნურს, რაც ძალიან კარგია და ვიმედოვნებ, რომ მომავალი წელი უკვე ორჯერ კარგი იქნება და ორჯერ მეტი შემოსავალი გვექნება. აი, მოქალაქეობის მიხედვით რომ განსაზღვროთ, თქვათ, იმ ფონზე, როდესაც თქვათ ჩვენ დიდი შემოდინება გვაქვს, იგივე რუსეთის მოქალაქეების, ბელორუსის მოქალაქეების, აი, ციხეზე ტურისტების მაჩვენებელი როგორია? შეიძლება ზუსტი პროცენტული ვერ დავასახელოთ, მაგრამ კი ბატონო, დაახლოებით გეტყვით. როგორც თლიანად საქართველოში, პირველ ადგილზე ისევ რუსეთის მოქალაქეები არიან, მეორე ადგილზე სომხეთის, შემდეგ ბელარუსია, არაბული ქვეყნები, სხვა ევროპის ქვეყნები უკვე და ასე შემდეგ. და გეგმებზე თქვენ კითხვით, რომ მიდის მოლაპარაკება სხვა კომპანიებთანაც და გაქვთ ისეთი დიდი გეგმები, განსაკუთრებით ასე ვთქვათ, ციხის გარეთ მყოფ ორგანიზაციებთან ხელშეკრულების საფუძველზე, მოკლედ სხვადასხვა თამაშებების თუ აქტივობების განსაზღვრის. აი, თუ შეიძლება წლევანდელი გეგმა რა შეიძლება იყოს? წელს რითი როგორ ფიქრობთ, როგორი იქნება 2022 წელი ახალციხის ციხისთვის? 2022 წელი პირველ რიგში იქნება იმაზე ბევრად მოგებიანი, ვიდრე დაგეგმილი იყო, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ფასთა ცვალებადობა მოგცა ბევრად მეტი შედეგი და მივიღეთ ბევრად მეტი შემოსავალი. Ну, სავარაუდოდ ის თანხა, რაც ჩვენ ჩაფიქრებული ქონდა, დაახლოებით 30% გადავამეტებთ, ან 40%. მაგრამ თავარი ეს არ არის. მე მინდა რომ სუბსიდირების თანხა ნელ-ნელა დავწიო, თუმცა ისე თანხებს გავითვალისწინებ მომავალში, მომავალ წლისთვის სუბსიდირებისთვის, რომელიც ძირითადად მარკეტინგზე იქნება გათვლილი და მსგავსი ღონისძიებების მოწყობაზე, რაც დამატებით არა მარტო ციხეს, მთელს რეგიონს მოუტანს, გაცილებით მეტ შემოსავალს და შევეცდებით, რომ ადამიანი, ჩამოსულ ადამიანი ერთი დღე არ გაჩერდეს მხოლოდ რამოდენიმე დღე დარჩეს ახალციხეში. გრძელვადიანი ნაწილით, უბრალოდ მთელი რეგიონის მასშტაბით. და რო შევაჯამოთ, მთავარი სირთულე რა იყო 2022-ში? ყოველ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მაინც ძირითადი ტურისტული სეზონის პერიოდი უკვე თითქმის გადავლილია, რეალურად რამდენიმე თვე გადარჩა, ხო? ეხლა თქვენი მოლოდინები ალბათ უკვე გექნებათ. გარდა იმისა, რომ თქვათ ეს გაუთვალისწინებელი, ასე თქვათ, ამბები და თქვათ გამოხმაურებები, აი, მთავარი სირთულე რა იყო? სირთულე ფაქტორად ვერ ვხედავ ვერაფერს, იმიტომ რომ უკეთესობის გამიდის ყველაფერი. ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ თესოფლიოში და ჩვენთანაც არის ის, რომ დაძაბული ვითარება რეგიონში და ზოგადად საომარი ვითარება მეზობელ ქვეყნებში და შესაბამისად ეს კიდევ ზოგადად უშლის ხელს, რომ მეტი ტურისტი შემოვიდეს ევროპიდან. ამიტომ ისევ ეს მაჩვენებელი პირველ ადგილზეა, რუსების ძირითადად რუსები შემოდიან საქართველოში. და სხვა ქვეყნები ერიდებიან მოგზაურობას, რამთო ხედავენ საფრთხეს რუსეთის მეზობელ ქვეყნებში. ალბათ იმედია ეს ყველაფერი წელს დასრულდება, დაალაგდება და გაისათ ეს საფრთხეების რისკი დაიწევს დაბალ დონეზე. მე მაინც ვლოდები გაისათ ბევრად მეტ ტურისტს და ბევრი საინტერესო ღონისძიებებით, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გავწერეთ ხუთწლიანი სტრატეგია ახალციხის ციხის გამვითარების. ჩვენ მუშაობთ HR სტრატეგიაზე, აგრეთვე USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების დახმარებით მათთან გავაფორმოთ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. უკვე ბევრი საინტერესო ღონისძიება მოვაწყეთ, მათ შორის ჩამოიყვანეს 25 მსოფლიოს წამყვანი ბლოგერი, ინფლუენსერი,
რომელსაც დაახლოებით 140 მილიონი აუდიტორია ყავს მაყურებელი და უსმენს მთელი მსოფლიო და მათ გააპიარეს ახალციხის ციხე და იმ დღეს სპეციალურად დაამთავრეს საინტერესო ღონისძიება. Რომაც რაც მათ ძალიან მოეწონათ, გავასინჯეთ ადგილობრივი კერძები, ადგილობრივი ღვინო, აჩვენეთ რეგიონი და ეს ყველაფერი ნელ-ნელა გაშუქდება და იდება მთელი წლის განმავლობაში და წელს თუ არა უკვე გაისათ უკვე დიდი გამოხმაურო იქნება ამ ყველაფერს. Და მით უმეტეს ვიწყებთ მარკეტინგული გეგმის წერას, ამაშიც USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა გვეხმარება. Მარკეტინგული გეგმაც იქნება რამოდენიმე წელზე გათვლილი და ზუსტად გვეცნობა ეს ბიუჯეტიც რაზე უნდა გავთვალოთ და მომავალ წელში რაზე უნდა აიღოთ აქცენტები. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ახალციხის ციხის დირექტორი გიორგი ნათენაძე. Ჩვენ საუბრობდით მთავარ ამბავზე. Იმ გაუგებრობაზე რაც შეიქმნა საინფორმაციო ველში და ეს გახლავთ ის რომ ახალციხის ციხეზე თითქოსა ტარდებოდა რუსული თამაშები და ასევე ვისაუბრეთ იმაზე თუ რა გეგმები აქვს ახალციხის ციხეს უახლოესი 5 წლის განმავლობაში. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ნახვამდის წარმატებებს ვისურვებთ.